A ese dakhda sopel ambis tomi. Chven sapatetsvelot. Seris tumrebi sapatetsvelot tsegva. Ese aghniste shuni. Chven dakhda ertviani. Მოგზაურობის შემდეგ ჩამოვხდით ამ სოფელში და გადავწყვიტეთ რომ რამდენიმე დღე უნდა დავჩენილი ყავით. აი ლენად მიგელად უნდა უხარდა ზენგიათი შეეთი აპანა ადამიანებს ის მოსვარო ისე არის შეშვენი დაყოფა. დღესასწაულები აქვს მხოლოდ დამოკიდებულების დღეს და მხოლოდ ახალ წელს. ესე აღნიშნავენ მხოლოდ იშვიათ ცერემონიებს. Მიგიღეს თომში. ბიჭო, ეხა გადაწყვეტენ. როგორ ვიძე დავდგები მაღაზია დამოკიდებ. თუ არ მოეწონებათ. Ისიც კიდე მშვილდის არის და წავედით სანადიროდ. ხო, ნუ უკვე სახიფათო კაცი ხარ. ეს მართლა სახიფათო. კაი. Supleva girls. She's coming straight from the underground. A young nigga got it bad cuz I'm brown. So go shoot shoot a bit as a rock. Do a sumo up chat. Akupe ise usro. Taws ogot akuda. Tan ise akupe. Shegzneba titkos didi khani tsvorot. Ke amatan ert. Zan zan sakolbia. Laparakops? Mebazreba. Edo tva. Es uqvars. Kontinuo didas ki. Shoridan bevri nakhet, mara akhlodan. Pirlat. Aya, sorry. Guys are amazing. Am მოგზაურობაში უკვე აღარაფერი აღარ მიგვერს. მათ შორის თვითმფრინავის გასტოპვაც.
სოფლის მაცხოვრებლებმა დაითანხმეს პილოტი და მათთან ერთად გავფრინდებით უფასოდ. Absolutorat უფასოდ. Absolutorat ყველაფერია შესაძლებელი. Papo ახალი გვინეის მარკეტი. Ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ. ერთი წამით ორჩებით მარტო იმის უფრო გულახდები. ძალიან შვედი აქ თეთრი ადამიანი. ხამია, გერვანჩუ. And what's your name? I'm David. David. You come from what place? Georgia. We are from same country. Same country. Yeah. That's cool. Gerwanchu. I buy for you. ის შეგძლება როცა გონია რომ სუპერ ვარსკვლავს არ. არაზუს არ უნდა შეგეშინდეთ ხალხო როცა ვიღაცა გაშინებ. ოკეი, კლა. პროვინცია. სერგე გაიგიმე შენ სუპერ ვარსკვლავს. გადასარევი შეგძლება. ეს დუს ძეჭერე. სალი აკაური ნაყინი ერთ ლარად. სალამ. აქ სხვა equipment-ს შედარებით ყველაფერი აბსოლუტურად ნატურალურია, იმიტომ რომ პესტიციდებს და ეგეთ ქიმიკატებს არავინ არ გამოიყენებს. ჯოვაკას პროვინციაში ვიმყოფებით მაღალ მთიან ცენტრალურ პაპუაზე და ხვდა წილად რა ბედნიერება ქორწილის ბედნიერება ჩვენ ვიხილავთ ქორწილს დავესწრებით და აუ უბრალოდ დანიშნოს რაღაც დავს შესამზადებელ ქორწილის წინა მოსამზადებელ რიტუალს დავესწრებით ეხა გადაუხდიან პატარძალს ხილის და ფულის ნაცვლად ყიდულობენ პატარძალს უხდიან ძალიან ბევრს შესაძლოა 50000 ლარი ეკვივალენტს ზოგადად აკაური ფულით თითქმის იგივე რაც ლარი მოიყვანენ ღორებს სავარაუდოდ და ფულსაც გადაიხდიან და წაიყვანენ ქალს იყიდიან ქალს იყიდიან ქალს ეს არის ძღვენი, რომელსაც მიართმევენ ქალის ოჯახს. პატარძლის საჩუქრებით, თავის ღორით, დაკლული ცოცხლით, ფულით, კოკაკოლებიც კი აქვს საჩუქრად. That's the bride's family. Godo moqavt, godo. Visia, visia. Tsavida godo. I am Helen, Segis and David's friend. And you know what? They own a home in PNG and which is given by my dad and mom. ეს სახლი გადმოგცეს მართლა ამ ქალის მამამ გადაწყვიტა რომ ჩვენ გადმოგცეს ფლობელობაში ეს სახლი და მიწა. ანუ ნებისმიერ დროს შეგვიძლია ჩამოვიდე და აქ ვიცხოვროთ. Yes, yes, yes. Should it be a good show? Is this what I'm going to do? Is it a sign?
სამხრეთ სეპიქში ვართ სხვათა შორის როგორც ხალხი აბობს აკაურები როგორც ამბობენ არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში რეგიონი თუმცა ჯერჯერობით ამას ვერ გწნობთ ვერაფერს ან სტატისტიკა გწნობთ ბევრი ტურისტი მოკლეს აქ ნახევარწამბლი მოკლეს გაძარცვეს გაუპატიორეს მაგრამ ჩვენ ვიმართლებს ისევ კარგი აღვიქმება ეს არის ჩვენი სახლი დღეს და ჩებით აქ. ხოლდილით გავალთ პორტში და გავაგზავნოთ გზას სამი ნავინდოვი პოვოთ რაც მიდის ინდონეზიისკენ. მაგრამ დღეს არის ეს ჩვენი თავშესაფარი. ბანანის ბაღი ძგოკ უზრმაზარი. კარგად მოვეწყვეთ. დავედით ინდონეზიისკენ, ნელა უახლოვდით. ეს ვულკანი არ ჩანს წინ. წინ გვაქვს სამკუთხედი. სამკუთხედის ფორმის ვულკანური ბაღი. ეხლა უნდა მოვზრუნოთ. სადაც საზეგადი სამკუთხედი. აღარ ვიცით ფეხიცია, რა რამდენიმე საათს. ჩავატე ფუტბოლზე მოვზრდი ქალაქი უეჩი. მეტიდან მოწავა აღვიღოთ შევ და მოძებნი რაღაც ვინც მიდის აი დაფისკენ ნავი. ისე მერიგზა, მერიზ ნავი, ნავი ინდონეზია. დაგვეთყო მდინარის პირას რო ვარ, თევზია ჩვენს რაციონში ბლობა. სამაგიეროდ ეს ღის ლარნახევარი. ეს რამდენი ღია? სამი. სამი. მაგრამ ეს შეიძლება უკეთესიც იყოს. ესენი ერთად ღის ორი ლარნა. საოცარი მზის ჩასვლა გვაქვს სეპიკის მდინარეს. ეს არის ყველაზე დიდი მდინარე პაპუა-ახალგვინეაში. Okay, jump. Now it's time to go down. ანა გავსტოპეთ ქალაქ ვივეგისკენ, საიდანაც მე გავაგრძელებ დაიტაპესკენ. გზას სულგაქ დარჩენილი კიდე 4 დღე ჩვენი ვიზის. მედია მოვასწრებთ ამ დროში ინდონეზიაში გადასვლას. მოვედით როგორც ხნა ზვაზე ეს კალაკი ვივეკი მოსავლეთ სეპიკის დედაქალაქი ესე გამოიყურება ემიგრაციას და შეხება ხვალ ანუ ერთი დღე კიდე გვაქვს რეზერვში, ასე რომ ემიგრაციის სამსახური შეგვიძლია არ გვეშინოდეს. ყველა უცნობად გადავალთ ინდონეზიაში. ტოვებთ პაპუას. აი სამწუხაროდ ტოვებთ ამ ცრემლები მოწამოგვივალეთ და დასავალეთ.
სათვლელი დარჩენილი მთელს მსოფლიოში. ჯერ კიდევ საკაურები არიან ეს, როგორც საკაურები ამბობენ, ეს არის ქვეყანას ზილოდები მოულოდნელს. მართლაც ყოველ დღე მოულოდნელებით არის სავსე. მე მგონი დაგვერხა, იმიტომ რომ საზღვრიდან ვართ 45 წუთის სავალ გზაზე. ჩვენი ძმა მომდის. საზღვარი იკეტება 9:00-ში, ანუ უკვე მე მგონი გადავაცილებ. ჯარიმა ან დღეს ბოლო დღეა ოფიციალურად როცა შეგვიძლია გადასვლა. თუ არა და დაგვაკისრებენ ჯარიმას 3000 კინის, ანუ 1-3000 ლარის ოდენობით, ანუ 6000 ლარი ორ კაცზე. ხო და უკვე Sorry. It's like coming, you know, coming this. Nervous. I'm becoming very nervous. დაგვერხა. Nothing is coming. Sorry. Where is this fucking car? I'm a puma. Where is this fucking car? We don't bring it this good. Car and climb coconut. I'll go and climb and cut it. Cut it up. La puma, sorry. Sorry. Sorry, straight. Mi blagona. We black kiss him car, go now, batas. I will go and cut them. Cut them and eat them. From Georgia. The visa expired, but they got us. ისე ბოლოდანს მოვედით საბუზზე და ისე პრობლემაა. ანუ მოგვერდება დაწუნებულიო. როგორც უცნაურად შემოვიპარეთ უკაცრიელ საზღვარზე, ისე უცნაურად მივიპარებით ბოლოდანს. საიდან გავდივართ კაცმარიც? აქტიურად ინდონეზიაში ვარ უკვე. Who knows. საზღვარს კვეთავთ ეხლა. Hello. Indonesia. მესამე შემოსვლა ინდონეზიაში.